მოგესალმებით TIAGE-ზე, ნინო ქათამაძემ ქართველ და უცხოელ მსმენელს თავი საკუთარი ჰიტებით დიდი ხნის წინ შეაყვარა. მისი ხმა, შესრულების განსხვავებული მანერა და რეპერტუარი პოპულარობას არასოდეს არკარგავს. ნინო ქათამაძე ქართულ სატელევიზიო შოუებს თითქმის არასოდეს სტუმრობს და არც საკუთარ პირად ცხოვრებაზე საუბრობს. მისი მეუღლე ექიმი დავით ლოლაძეა, რომელიც ფართო საზოგადოებამ სამედიცინო გადაცემა ექიმებიდან გაიცნო. დათოს და ნინოს ერთი შვილი ნიკოლოს ლოლაძე ჰყავთ. ამჯერად მომღერალი სოციალურ ქსელში მიმართვას ავრცელებს. მოგესალმებით, ამ წელსაც გადაწყვიტეს, რომ მთელი წელი უნდა ვყოფილიყავი ჩუმად, ანუ სიმღერის კონცერტების გარეშე. იბრძოლეს ყველგან და ყველასთან, სადაც შეეძლოთ. ვინ იმედი მაქვს ხვდებით და ახლა წელსაც ვერ შევხვდებით თქვენთან ერთად ახალ წელს, რადგან აქაც არ დაიშურეს ძალები. სამწუხაროდ ვერც ერთ ქალაქში ვერ შევხვდებით, განსაკუთრებულად კი მტკივა ჩემი ბათუმი. ამ დღეებში აუცილებლად ერთვებით ფეისბუქზე, რადგან ვთვლი, რომ უნდა იცოდეთ დეტალები, სანამ კიდევ რამე მომაწერეს და დამაბრალეს. წერს სოციალურ ქსელში ნინო ქათამაძე. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ არხირათ, არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.